ჩვენ ომში ვართ იმისთვის, რომ ვიარსებოთ ამის შესახებ ისრაელის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა ბენიამინ ნეთანიაჰუ ასევე ამბობს, რომ ახალი მოლაპარაკებები მიმდინარეობს ისრაელელი მძევლების გადასარჩენად. მისივე თქმით, ისრაელის სამხედროების მიერ ღაზაში ძალის გამოყენება აუცილებელი იყო მძევლების დასაბრუნებლად და ომის მოსაგებად. შეგახსენებთ, რომ ეს ნეთანიაჰუს პირველი ოფიციალური განცხადებაა მას შემდეგ, რაც ისრაელის თავდაცვის ძალებმა ღაზაში ოპერაციის დროს ცეცხლის შემთხვევით ჰამასის მიერ გატაცებულ მძევლებს გაუხსნეს, რის შედეგადაც სამი მათგანი დაიღუპა. ასევე დღეს ცნობილი გახდა, რომ ჰუმანიტარული ტვირთები ღაზის სექტორში ისრაელიდან ქერიმ შალომის გზით შევა. ინფორმაციას თავად ისრაელის მთავრობა ავრცელებს. ეს გადაწყვეტილება ჰუმანიტარული დახმარების ყოველდღიურ რაოდენობას გაზრდის. აქამდე ჰუმანიტარული დახმარება ღაზაში რაფაჰის დერეფნით შედიოდა, რომელიც ეგვიპტის და ღაზას საზღვარზე მდებარეობს. ჩვენ ომში ვართ იმისთვის, რომ ვიარსებოთ. Მიუხედავად საერთაშორისო ზეწოლისა და იმაუტანელი ფასისა, რომელსაც ომი ჩვენგან მოითხოვს, ჩვენი დაღუპული ქალიშვილებისა და ვაჟების სახით, ომი უნდა გაგრძელდეს გამარჯვებამდე. ახლა მოლაპარაკებები მიმდინარეობს ისრაელელი მძევლების გადასარჩენად. ისრაელის სამხედროების მიერ ღაზაში ძალის გამოყენება აუცილებელი იყო მძევლების დასაბრუნებლად და ომის მოსაგებად. ჰამასის ლიკვიდაციის შემდეგ ღაზას სექტორი იქნება დემილიტარიზებული და ისრაელის უსაფრთხოების კონტროლის ქვეშ. არც ერთი ელემენტი აღარ შეგვიქმნის საფრთხეს, ან ასწავლის ბავშვებს ჩვენს განადგურებას.